მოგესალმებით ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატების ხელმძღვანელი არჩილ კაიგაცშვილი. ახალგაზრდა ადვოკატები ვეხმაურებით თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში განვითარებულ მოვლენებს, რომელიც დაკავშირებულია ადმინისტრაციის ხელმძღვანელის იგივე კანცლერის შერჩევის პროცესთან დაკავშირებით. ორგანიზაცია, როგორც სადამკვირვებლო ორგანიზაცია, პირველ შეფასებას და განცხადებას აკეთებს კანცლერის შერჩევის კონკურსთან დაკავშირებით განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ორგანიზაცია მიმართავს უნივერსიტეტის რექტორს და აკადემიურ საბჭოს სასწრაფოდ შეაჩეროს კანცლერის შერჩევის კონკურსთან დაკავშირებული პროცესები, რომელმაც უნივერსიტეტში უკვე მიიღო არალეგიტიმური და კანონსაწინააღმდეგო სახე. ორგანიზაცია საზოგადოებას მიაწვდის ინფორმაციას განვითარებული მოვლენების შემდგომ ქრონოლოგიასთან დაკავშირებით. 2015 წლის 26 ოქტომბერს აკადემიური საბჭოს გადაწყვეტილებით, დადგენილებით უნივერსიტეტში ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თანამდებობაზე გამოცხადდა კონკურსი და კონკურსის საბოლოო ვადად, როდესაც შერჩეული კანდიდატებიდან ერთის წარდგენა წარმომადგენლობითი საბჭოსთვის, სენატისთვის ბოლო ვადად განისაზღვრა 2016 წლის 5 თებერვალს. Მას შემდგომ, რაც აკადემიურმა საბჭომ მოახდინა კანდიდატობის პრეტენდენტებთან გასაუბრება და შეარჩია მათგან ერთი, იოსებ არჩვადის კანდიდატურა, ამით პრაქტიკულად ფაქტობრივად მოცემული სამართლებრივი ნორმატივების საფუძველზე უნივერსიტეტში კანცლერის შერჩევის გამოცხადებული კონკურსი დასრულებულად გამოცხადდა და ჯერ დადგა წარმომადგენლობითი საბჭოს წინაშე, რომ გავაზებული კანდიდატურის მიმართ გამოცხადებული ყოლდობა. თუმცა წარდგენამდე, ანუ კანდიდატურის მიმართ დობის გამოცხადების პროცესამდე, ერთი დღით ადრე იოსებ არჩვაძემ თავისი კანდიდატურა პირადი განცხადების საფუძველზე წარდგენის თაობაზე მოხსნა და შესაბამისად დადგა მოცემულობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, როდესაც შერჩეული ერთი კანდიდატიც უკვე ვეღარ იღებდა მონაწილეობას იმ კონკურსში, რომელიც წარდგენის მომენტისთვის უკვე დასრულებულად იქნა გამოცხადებული. აკადემიურმა საბჭომ მას შემდგომ, რაც იოსებ არჩვაძე პირადი განცხადების საფუძველზე უარი თქვა კანცლერობის პრეტენდენტობაზე, მიიღო გადაწყვეტილება მიმდინარე წლის 19 თებერვალს, რომ წარმომადგენლობითი საბჭოსთვის, სენატისთვის წარედგინა უკვე დასრულებული კონკურსის წარუმატებელი კანდიდატებთაგან ერთ-ერთი გიორგი გაფრინდაშვილის კანდიდატურა. შესაბამისად, ორგანიზაცია აღნიშნავს და მიუთითებს, რომ აკადემიური საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება კანონსაწინააღმდეგოა და უკვე მიმდინარე პროცესების დელეგიტიმაციის საფუძველს იძლევა, რადგანაც აკადემიურმა საბჭომ მოახდინა დასრულებული კონკურსის წარუმატებელი კანდიდატებიდან ერთ-ერთის შერჩევა, ხელმეორე კენჭისყრა და მისი შეთავაზება წარმომადგენლობითი საბჭოსთვის. ეს არის ყოვლად წარმოუდგენელი, რომელიც არღვევს ზოგადი განათლების შესახებ კანონს, უნივერსიტეტის წესდებას და თვით აკადემიური საბჭოს მიერ მიღებულ დადგენილებებს. ამიტომ პროცესი, რომელიც ამჟამად უნივერსიტეტში მიმდინარეობს, მთლიანად კანონსაწინააღმდეგოა, არალეგიტიმურია და ჩვენ მიუმართავთ უნივერსიტეტის რექტორს და აკადემიურ საბჭოს მიიღოს გადაწყვეტილება და აღარ გააგრძელოს კანცლერის შერჩევის პროცესი. უნივერსიტეტის მხრიდან აღნიშნული პროცესი შემოთავაზებულია როგორც კონკურსის გაგრძელებად, რაც აბსოლუტურად არის დაუსაბუთებელი და უკანონო. გარდა ამისა, ორგანიზაცია ყურადღებას მიაქცევს იმ გარემოებას, რომ წესდების და ზოგადი განათლების შესახებ კანონის იმპერატიული მოთხოვნებიდან გამომდინარე, აკადემიური საბჭოს არ ჰქონდა არავითარი ლეგიტიმაცია და უფლებამოსილება მიეღო ასეთი გადაწყვეტილებები. გარდა ამისა, ეს მიმართვა საკმარისია თუ არა, თქვათ რომ შეჩერდეს და თუ არ მოხდა თქვენი მიმართვის გათვალისწინება, ბუნებრივია რასთანაც დაკავშირებით კითხვის ნიშნებია თქვენ თვითონ ჯერათ, რომ ეს მოთხოვნა იქნება გათვალისწინებით და თუ არ მოხდა გათვალისწინება ამ შემთხვევაში
Taudorul Lugosene Trom, am șercevis procesi, romelmet mivo, cine sa arce un hasiati, candidatevis suli chartuloba da mobilize baikna, tarmacenili, imumitam de vidre, Iosef Arčevac, piradiganska de bisapuzolze, Larsic, Itoda, tarmamadgelobiti sapčostus, candidatul Ișetava Zebaze, concursis procedure, vida procesi, iho, șesa mamisi, da democratiuri principe bis, cam uhatori, tu li sahan cu universitate, ma gram ce odată e momentul din daicho, ce usapam, da cam usat ina am de gomuk me de bebi, mart i via, cam usavali, academia lui Sapčos, da adgenile bari, ca să da slule buli concursi, arumate buli candidati, ახალი კონკურსის გამოუცხადებლობის პირობებში შეთავაზებული იქნა წარმომადგენლობითი საბჭოსთვის არსებობს სამართლიანი სასამართლო უფლება, არსებობს მართლმსაჯულების ინსტანცია და რასაკურველია და სრული პასუხისმგებლობით მინდა განაცხადო, რომ სასამართლო მიღებული გადაწყვეტილებით ბათილად ცნობს აკადემიური საბჭოს მიღებულ გადაწყვეტილებას, მეტიც სამწუხაროდ თუ კი მოხდა გაუთვალისწინებლობა ჩვენი მიმართვის და მოთხოვნისა, ამ შემთხვევაში არჩეული კანცლერი, რომელიც ფაქტობრივად არალეგიტიმური ხასიათით იქნება წარმოდგენილი, ის ვერ განახორციელებს უფლებამოსილებას, უდრე სასამართლო გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. Გარდა ამისა, მე მინდა შევაჩერო თქვენ ყურადღება რამდენიმე ისეთ მნიშვნელოვან გარემოებაზე, რომელიც შერჩევის წინა პერიოდისთვის კაფიო და განუკვეთილი გახდა. ორგანიზაცია ბუნებრივია ამზადებს მონიტორინგის შედეგებს და უახლოეს პერიოდში იქნება ის საზოგადოებისთვის სრული სახით წარდგენილი, მაგრამ მოცემულ ეტაპზე ჩვენ წარსახად უნდა დავაფიქსიროთ ცალკეული მოვლენების მიმართ ჩვენი ჩამოყალიბებული და მკვეთრი პოზიცია. Პირველი, რაც გვინდა აღვნიშნოთ, რომ წინა შესარჩევი პროცესი განსაკუთრებული კრიტიკული და ნეგატიური ტონის მომცემი აღმოჩნდა ჩართული, პროცესში ჩართული ორი კანდიდატის მიმართ, ეს იყო იოსებ არჩვაძე და გიორგი გაფრინდაშვილი, რომელთა პრეზენტაციებს, საქმიანობას და წინა შესარჩევ პროცედურებს თან ახლდა დაინტერესებული ჯგუფების მხრიდან ხილების კამპანია და დადანაშაულება სხვადასხვა იმ წარსულ საქმიანობასთან მიმართებით, რომელმაც მნიშვნელოვნად ჩრდილი მიაყენა აღნიშნული ორი კანდიდატურის ვთქვათ პროცესში მონაწილეობის მაღალ ხარისხს. Გარდა ამისა, ჩვენ ყურადღებას შევაჩერებთ იმ გარემოებაზეც, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კანდიდატი, კახაბერ ჭეიშვილი, მიმდინარე წლის იანვარში, მაშინ როდესაც წინა შესარჩევი პროცესი მიმდინარეობდა და ბატონი კახაბერი იყო აქტიური თავისი ვთქვათ ხედვით და კონცეფციით და პროგრამით, მიღებული იქნა გადაწყვეტილება მისი ტურიზმის განვითარების ინსტიტუტის პროფესიული სწავლებისა და გადამზადების ცენტრის დირექტორის თანამდებობიდან გათავისუფლების თაობაზე. გადაწყვეტილება მიიღო უნივერსიტეტის ადმინისტრაციის უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა, აღნიშნული დაწესებულება კი უნივერსიტეტის ერთ-ერთი სტრუქტურული შემადგენელი ნაწილია. ბუნებრივია, ეს გადაწყვეტილება უარყოფითად და ცუდად აისახება კანცლერის შერჩევის პროცესთან და იმ სტანდარტებთან მიმართებით, როდესაც კანდიდატებს უნდა ჰქონოდათ შესაძლებლობა ყოველგვარი ზემოქმედების და თავისუფალი საარჩევნო გარემოს პირობებში ჩაეტარებინა საკუთარი პრეზენტაციები. გარდა ამისა, კითხვები მოითხოვს ბევრი კითხვა პასუხს, თუ რატომ მოხდა იოსებ არჩვაძის მხრიდან პირადი განცხადების საფუძველზე იმ წარმატების დათმობა, როდესაც მას პრაქტიკულად და ფაქტობრივად პრობლემა არ ჰქონდა ნდობის მიღებისა წარმომადგენლობითი საბჭოს მხრიდან. მას შემდგომ, რაც
ბატონი იოსებ არჩვაძის ოჯახის წევრმა შვილმა მიიღო გადაწყვეტილება და სოციალურ ქსელში გავრცელა განცხადება. მე შემიძლია ამ განცხადების ციტირება მოვახდინო. ლადო პაპავას თხოვნით, მამაჩემმა მოხსნა თავისი კანდიდატურა თესეუს კანცლერობაზე. კიდევ ერთხელ აკადემიურ და სტუდენტურ საზოგადოებაში დაიწყო მსჯელობა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ იოსებ არჩვაძის მიმართ განხორციელდა ბრძოლა, განხორციელდა ზემოქმედება და მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება პირადი განცხადების საფუძველზე დაეთმო მნიშვნელოვანი ნდობა, დაკავშირდა იმ ნების შეზღუდვასთან, რომელიც თავის დროზე აკადემიურმა საბჭომ მას მხარი დაუჭირა. ეს არის ძალიან ბევრი კითხვა და აგრეთვე კიდევ სხვა ისეთი მნიშვნელოვანი გარემოებები, რომელთა შესახებაც ჩვენი მონიტორინგი ვრცლად ისაუბრებს. ჩვენ ველოდებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისგან იმ საჯარო ინფორმაციას, რომლის გაცემისაგან უნივერსიტეტი დღემდე თავს იკავებს. შესაბამისად, მაშინ რაც ჩვენ გვექნება მიღებული ინფორმაცია, შევეცდებით, რომ სრულფასოვანი ანალიზი გავაკეთოთ იმ ცალკეულ ფაქტებთან დაკავშირებითაც, რომელიც წინაშესარჩევ, წინასაარჩევნო პროცესში იყო თვალსაჩინო და შესაძლებელია განვიხილოთ ეს ფაქტებიც, როგორც კანონსაწინააღმდეგო და არამართლო ზომიერი ქმედება. მე ველოდები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მხრიდან თითოეულ აქ დასახელებულ ფაქტზე და არგუმენტაციაზე გამოხმაურებას, განმარტებას და ყველაზე მთავარი, რაც მოცემულ ეტაპზე საუნივერსიტეტო საზოგადოებას აწუხებს, რექტორმა და აკადემიურმა საბჭომ უნდა შეაჩეროს კანცლერის შერჩევის პროცესი, რომელიც უნივერსიტეტში უკვე არალეგიტიმურია.